კარგად, ეს მითრო ერთ-ერთი ყველაზე ესეთი რთული სამინისტროა იმ პრობლემებით, რომლებიც ჩვენ წინაშე დგას, ეს არის დევნილები, ძალიან დიდი რაოდენობა, რომლებიც დღემდე არ დაუკმაყოფილებელი საცხოვრებლით და სამუშაოთი მიუხედავად იმისა, რომ 21 წელი გავიდა იმ პირველი ომიდან. ამას ემატება ქვეყნის გარშემო გართულებული მდგომარეობა, ერაყი, უკრაინა, სირია, ის გამოც გაიზარდა ქვეყანაში ლტოლვილების რაოდენობა. ყველაზე მეტი მაინც არიან ეს იეზიდები ერაყიდან და უკრაინიდან, უკრაინელები, თუმცა უმრავლესობა ამ შემთხვევაში არიან ქართველები, ყოფილი საქართველოს მოქალაქეები და მათ შორის ბევრი მათგანი მეორეჯერ იქცა ლტოლვილად, ანუ იყვნენ აფხაზეთიდან, თავში საფარი ბოეს უკრაინაში და დღეს პრაქტიკულად იქცნენ ლტოლვილებად ხელმეორედ. ამასთან ერთად არის ძალიან დიდი ინტერესი ევროპის საბჭოს მხრიდან იმ რა თუ რამ როგორ ვასრულებთ ჩვენ ჩვენს ვალდებულებას ეს აჰმადიანი მესხების დაბრუნებასთან დაკავშირებით და ამაზე მივაწოდეთ იმ სრული ინფორმაცია რაც ხდება დღეს როგორ სრულდება მიღებული კანონი ეს იყო ძირითადი რაზეც ვისაუბრეთ.